დავბრუნდით კლავ პირდაპირ ეთერში გადაცემის ამ ნაწილში, როგორც რეკლამამდე აღვნიშნეთ, წარსულში ვიმოგზაურებთ და შევეცდებით, რომ წარსულის ის ტრადიციები, რომელიც დღეს აღარ არსებობს, გავიხსენოთ ჩვენც და გავახსენოთ ჩვენს მაყურებელსაც, ამაში კი დაგვეხმარება და არაჩვეულებრივად დაგვეხმარება. ჯაბა სამუშია, ჩვენი სტუმარი, პროფესორი, ისტორიკოსი, მოგესალმებით. დიდი მადლობა დღევანდელი ქართული სუფრამოთ ამით დავიწყოთ საუბარი, იმიტომ რომ ხშირად კრიტიკის ქარცეცხლში გაატარებენ ხოლმე, იმასაც ამბობენ, რომ დღევანდელი ქართული სუფრა დამახინჯებული ფორმით მოვიდა ჩვენამდე და ასე შემდეგ. რამდენად გავს, რამდენად დაუმახინჯებლად იმეორებს იმ ძველ ნადიმის წესებს დღევანდელი 21 საუკუნის ქართული სუფრა? ზოგადად სუფრა მაინც იმ გარკვეული სოციუმის ნაყოფია ხოლმე, იმ კულტურული გარემოში, რა ეპოქაშიც გვიხდება ცხოვრება. ბუნებრივია, მე-20 საუკუნე მაგალითად გარკვეული ახალი ელემენტები შეძინა ქართულ სუფრას. ის განსხვავდებოდა მე-19 საუკუნეში არსებულ ტრადიციისგან. შუა საუკუნეები გაცილებით უფრო სხვანაირია. თუმცა არის ხოლმე გარკვეული ელემენტები, რომელიც მაგალითად რომელსაც ნახულობთ იგივე შუა საუკუნეებში, გვიან შუა საუკუნეებში განსაკუთრებით, მაგალითად აი ხალისადმი პატივისცემა სუფრის მსვლელობის ჟამს, ნუ განსაკუთრებულად სვავდნენ დედოფლის სადღეგრძელოს ხოლმე და ეს იყო მთელი რიტუალი, თუ როგორ უნდა დაელიათ დედოფლის დღეგრძელო სადღეგრძელო. ჩვენ გვაქვს ჩანახატეს მაგალითად ქრისტეფორე კასტელის შესანიშნავ ალბომში არის აი ამას ვთქვათ ერთგვარი რიტუალის ვიზუალური მხარეც გამოსახული, როგორ მიირთმევენ დედოფლის ქოშიდან დედოფლის სადღეგრძელოს. აი ეგეთი ცეც იყო ეს მე-17 საუკუნეა, ხო? თუმცა რა უფრო ადრეულ პერიოდში განსხვავებული წესები იყო. თქვენ ალბათ კარგად გაგახსენდებათ, აი ეს სკოლაში გასწავლდნენ ხოლმე, ხო? შანკის სამებაში იყო მამათა და დედათა. კი, ეს ტრადიცია არსებობდა, იყო ასე რომ თქვათ ქალები და კაცები ცალცალკე ხდებოდნენ სუფრასთან, ტრაპეზობდნენ ცალცალკე და ის ტრადიცია, რაც ვარქსესაა დამკვიდრებული, ეს არის სწორედ მაზდეანული ირანიდან შემოსული. ეს ერთვა კიდევაც მაზდეანურ ენაში იყო მიღებული, რომ ქალები და კაცები ერთად ისხდნენ ხოლმე სუფრას. ამის წინააღმდეგ ილაშქრებს მაგალითად ჩუშანი. თუმცა მე შემდგომ პერიოდში, რა თქმა უნდა, ეს ტრადიცია უკვე კარგავს თავისას, ვთქვათ, აზრს და ქალბატონები და კაცები და ქალები ერთად უსხდნენ ხოლმე სუფრას, განსაკუთრებით სამეფო პირობებში, სადაც დედოფალი, ვთქვათ, მეფე, დედოფალი, სტუმრები ერთად იყვნენ ხოლმე. მაგრამ მაინც სუფრა ერთ გვარი უფრო ესეთი კაცების თავშეყრის ადგილია, სადაც სმა მიდიოდა და ეს მე სმა არა შეფათაშორს. აი პირველი ჩვენ ქართულ სინამდვილეში სიმთრალის წინააღმდეგ ბრძოლა, ეს არის მთავარი ელემენტი ქართულ სუფრაზე აღწერებული. შეფათაშორს დიდი ბოტიში უბრალოდ ჩავეჭრები შარდენმა, როდესაც იმოგზაურა საქართველოში, მან ასეთი შთაბეჭდილება შემდეგ ბრძოლზე გადაიტანა. მამაკაცი ყველა მსმელია, ბევრის დალევა დიდ ვაჟკაცობად მიაჩნიათ, ამის შემდეგ არც ენერევათ, არც გონებას კარგავენ და არც ფეხი. შა ვახტანგ მეხუთე შახნავაზის ასე ვთქვათ სასახლეში გამართული სუფრა, სადაც იქ სხვა რამ ეს კიდევ ერთი სირცხვილი იყო სხვათაშორის ქართული სუფრიდან ფეხარეული წასული. ეს პირველი ყველაზე დიდი და სასულიერო ლიტერატურაში მაგალითად სიმთვრალის წინააღმდეგ მთელი ტრაქტატებია თარგმნილი ქართულად და ეს იყო ერთ-ერთი მთავარი ასე ვთქვათ მომენტი, რომ აი სიმთვრალე არ უნდა შეკპაროდა, ისე უნდა დაგელია და ბუნებრივია გვინოს, ახლა ჩვენთან სხვა სხვანაირად იღებენ ხოლმე მაგალითად ღვინის დალევასაც თავისი ტრადიცია და რიტუალი. რა თქმა უნდა, განსხვავ ეგრეწოდებული განსხვავ ჩვენ ახლა აი ჩვენთან მაგალითად ძალკე იდო ხოლმე ეს და აი ძალიან მნიშვნელობა ქონდა სადღეგრძელოს ტრადიცია, საერთოდ სიტყვა ხო მატერიალიზირდება და სუფრაზე როდესაც პერსონალური სადღეგრძელოები ისმეოდა, თითეული ეს ორატორები იყვნენ ის ადამიანები, ვინც სადღეგრძელოებს იძახდნენ და ტერიც კიდე იძღეგრძელებოდა და სადღეგრძელოს დროს სადღეგრძელოს ფული ვერ იტყუებოდა, იმიტომ რომ სადღეგრძელო არ აძლევდა ამის უფლებას, შეიძლება არ ყوارებოდა ეს ადამიანი, მაგრამ ხოტბა უნდა შეესხა და ამ მომენტში ხდებოდა ალბათ თერაპია რაღაცნაირად, როდესაც იმათ იმწრობას ნელდებოდა. კი, ეს ჩვენ გვაქვს სხვადასხვა განსაკუთრებით კარგი არის ხომ, კარგი ჩანაწერებია აი უცხოელი ელჩები როცა ჩამოდიოდა ხოლმე და მათი წყალობთ აი გვიან შუა საუკუნეების მასალა უფრო მეტი გვაქვს, ცოტა უფრო ადრეულ პერიოდთან დაკავშირებით მასალა ნაკლებია,
ქართული საქართველოს ეს წყაროები ცოტა შემორჩენილი. ჩვენ მაგალითად ხელმწიფის კარის გარიგებიდან ვიცით როგორ ხდება მეფე ასე ვთქვათ საშობაო სუფრა როგორ იმართება მეფესთან. ვინ უნდა უმასპინძლოს მეფეს ვთქვათ, რა უნდა იყოს სუფრაზე, აუცილებლად მუხარშული ტახის თავი უნდა ყოფილიყო და რაც ყველაზე ნიშანდობლივია არ ხდებოდა მაღალი თანამდებობის პირი, ანუ ვაზირების დონეზე არ ხდებოდა ეს, უნდა ყოფილიყო მონადირეთ ხუცესი და მეღვინეთ ხუცესი. ანუ ეს ორი ადამი. მე ვის შემოაქვს მწვადი მეფესთან მაგალითად? ეს ყველაფერი გაწერილი იყო, ეს იყო რიტუალური, ეს რიტუალურია, ეს რიტუალური გაწერილია თქვა. მე მეფესთან წარსდგეს მონადირეთ ხუცესი და თქვა თქვა რასინებებს ხვალ მეორე დღისთვის. ანუ ეს მთელი რიტუალი არის. ეს არის მეცნიერული დრამატურგია ქონდა თანამ ყველაფერს. რა თქმა უნდა. ფორმა ქონდა, როდის სიმღერა, როდის სატრიგზელო საგალობელი უფრო გალობა იყო. რა თქმა უნდა. ჩვენი საუბრის პარალელურად ქართული ფილმები და ნაწყვეტები მიდიოდა. ის სააკაძეს მოუკარი თვალი. იქ არის ნადიმის სცენა, ასე ვთქვათ. როცა მეფე მიზამდება. აი, კი, ბატონო. კი, იმიტომ რომ ახლა კეთოდაკოტეა. ეს კეთოდაკოტეა. აი ეს დეტალები, სასმისი, ჩაცმულობა, შეგვიძლია მიმიჩნიოთ როგორც ისტორიული წყარო. რა თქმა უნდა, ანუ რეალურად ესეთი. ჩვენ გვაქვს, ჩვენ მაგალითად აი ერთ მეცნიერების ერთ-ერთი ყველაზე ძველი არის მათ რეალიტის თასი, რომელზეც არის გამოსახული მთელი რიტუალი. მაგალითად ეთნოლოგები ფიქრობენ, რომ ლუდის სასმისად არის მიჩნეული, იმიტომ რომ ლუდი ერთ-ერთი ძველი სასმისია და მოდიოდა ეს შუა მდინარე და ამ შემთხვევაში იმ ათასწლეულების, კი, რა თქმა უნდა, რომელთან ჩვენ ამჭიდო კავშირი ქონდა და ძალიან საინტერესო არის თქვა აი რიტუალი, როგორია სასმისით ხელში უჭირავთ სასმისს აი ღთაებებს და ეს მთელი რიტუალია. სასმისები გვაქვს ყოველდღიურობის ამსახველი თქვა სხვადასხვა საჭმლისათვის განკუთვნილი თეფშები გვაქვს, ჩანგალი, უნიკალური ჩანგალია მაგალითად ძველი წელთაღრიშ ყოვზი და ჩანგალი ერთად მეოთხე საუკუნე, ძველი წელთაღრიშ მეოთხე საუკუნე ფარნავაზის ეპოქისა, ელინისტურია, ისეთი მართლა ძალიან ლამაზია, ნეტა ჩვენ გქონდეს იმის შესაძლებლობა სამწუხაროდ არა, რომ აი ჩვენებაც ერთად უნდა აღდგეს, იცით, აი გასაყიდად შეიძლება ის გაკეთდეს ასე ვთქვათ, კოპიო და ნებისმიერ ოჯახში დაამშვენებს ექსპონატი იქნება. ისეთი საინტერესო მასალა ხილის შემოსატანად განკუთვნილი ძალიან ლამაზი ასე ვთქვათ ნივთები იყო. მე თვითონ აი აღწელობებში ძალიან საინტერესოა რას მივიჩნევდით ხილად ძველად, როგორ ხდებოდა, აი როგორც დღეს არის ხო სუფრის დასასრულს ასე ვთქვათ, როცა თავდება ლხინი, ხილი შემოდის, ესე იყო წინათაც სამეფო ოჯახ სამეფო კარზე მაგალითად ხილი გვიან შემოქონდა და რაც ყველაზე მთავარი აზიაში განსაკუთრებით ირანში მიღებული წესი და აი კიტრი მაგალითად ითვლებოდა ხილად. აჰა, კი, ხა დღეს ვერ წარმოვიდგენ და ხმოთ რომ საერთოდ მოძებნეს და აი კიტრი და პომიდორის სეზონი შემოდის და აი კიტრი ცხობდა ხილად და ჩამონათვალში რომ არის თქვათ იქ თქვათ კაკალი, მსხალი თქვათ რა, აი კიტრიც ასევე და მე სამეფო სუფრაზე შემოქონდა როგორც ხილი და ეს იყო ძალიან ცუდი საპატე. აი სამეცნიერო გერმანელი მეცნიერები არის ეგეთი ჰიპოთეზა რომ პირველი ღვინო საქართველოს ღვინის ქვეყანა და ლინგვისტიკის დონეზეც მტკიცდება, იმიტომ რომ ასო არ აკლდება, არ ემატება, თუ დააკლდება ათასწლეულების მანძილზე და ვინოა თქვენ მსოფლიოში და საქართველოში ღ არ დაემატებოდა არაფრის დიდებით, ლინგვისტიკითაც კი მტკიცდება და ღვინის თუ საქართველო არის ღვინის ქვეყანა, ესე იგი ეს იმ კულტურის ამტკიცებელია სხვა კულტურების, იმიტომ რომ ღვინოს ვერ შექმნი მხოლოდ თუ სხვა რაღაცა განვითარებული კულტურები არ არსებობს. ხორბლის ჯიშებიდან მე მგონი რაღაც 80% ხორბლის ჯიშები რა თქმა უნდა ძალიან დომინანტი იყო ქართულ სუფრაზე, ამიტომ პური ჭამა, პურს ჭამა, ამიტომ პურს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ჩვენ აი ღვინო და პური მაგალითად იგივე ერთ-ერთი პირველი ძეგლი აი შუშანიკის ამბაშია ხო, როცა შუშანიკთან მიდის აკოფ ხუცესი, მას რა საჭმეს ხო, პურში ჩალბობილ ღვინოში ჩალბობილ უკაცრავად პურს, უკაცრავად ღვინოში ჩალბობილ პურს ხო, ესეც აი ეს ხო ერთ-ერთი მთავარი საკვები შუათაშორის მე-19 საუკუნე მე-20 საუკუნემდე მოდიოდა ეს საკვები. რაც შეეხება ღვინოს, ჩვენ გვაქვს ძველი წელთაღრიშის მე-4 საუკუნით დათარიღებული წიპწები შემორჩენილი, რომელიც პირდაპირ მიუთითებს აქ კულტურა, ღვინის კულტურა იყო ხოლმე. პურთან ერთად ძალიან სერიოზულად აი დომინირებდა ქართულ სუფრაზე ღომი.
ღონ ღომის ღომი, აი ხო, იმიტომ სიმინდი შემოვიდა, სიმინდი შემდის შემდომ, აი სიმინდი მე-17 საუკუნიდან შემოდის, სადაც მე-17 საუკუნის მეორე ნახევარი უკვე დომინანტია და კოლუმბირო არ ჩასულიყო ქართული სუფრა არ იქნებოდა. ღომი ძალიან გემრიელი საჭმელი იყო, ძალიან თვითონ ღომისგან გამზადებული. აი სამეგრელოში ცეხა ღომუშ ღომს ეძახა, აი ღომის ღომი. მაგრამ ეს ამბილოთ აი თვითონ ცენარე ღომი, რომელიც აღმოსავლეთ საქართველოში არის აღმოჩენილი არქეოლოგიური გათხრების შედეგად. ეს ჩვეულებრივად იჭმეოდა აღმოსავლეთ საქართველოში, სამხრეთ საქართველოში ჩვეულებრივად იყო ხოლმე სუფრის ერთ-ერთი ასე ვთქვათ ატრიბუტი. თუმცა განსხვავება იყო ალბათ ქართლკახეთის და იმერეთის მეფეებს გადავდივარ უკვე სამეფო ოჯახზე, ცხოვრების წესსა და სუფრას შორის, ხო? მაინც რაღაცა თავისი დაახასიათებელი ნიშნები ექნებოდა. აი განსაკუთრებით ხო, ერთიან საქართველოს პერიოდში ბუნებრივი ეს განსხვავება არი არსებობდა და ერთიან საქართველოს პერიოდში ჩვენ შემორჩენილი გვაქვს როგორც დასავლეთ საქართველოშიც, ისევე აღმოსავლეთ საქართველოში თქვა სამეფო სუფრის თქვა აღწერილობა. გვაქვს ძალიან საინტერესო აი სასახლე, მაგალითად გეგუთის სასახლე, რო გეგუთის სასახლეს აქვს ძალიან საინტერესო სამზადი. ანუ ოთახი ცალკე, სადაც მზადდებოდა აი ამ დიდი ასე ვთქვათ ტრაპეზისათვის სპეციალურად მზადდებოდა საჭმელი. და იქ არის ბუხარი, სადაც შესაძლებელია მთლიანი ვთქვათ შეწვაც, ძროხი შეწვა, იმხელად ბუხარია სპეციალურად. როგორც შედიხარ, ხა დღეს დაანგრეულია სამწუხაროდ ყველა ეს სასახლეები დაანგრეულია და ბუნებრივია კაია რო ეს აღდგენილი იყოს, იმიტომ თელი მსოფლიო ამ გზით მიდის ხოლმე და აჩვენებენ რეალურად რა იყო. შესაძლებელია თუნდაც ევროპაში აი წასული გააკეთო პატარა კოპიო ამ იმის. როგორც კი შედიხარ დარბაში, ხელმარჯვნივ არის სამეფო პალატე, ანუ სამეფო ასე ვთქვათ სამყოფი, ეს არის ვთქვათ აქ მეფისათვის განკუთვნილი ოთახი, ეს არის საპირფარეშო. მაგ პალატებში ცხოვრობდნენ? აი ცი და არ ხამს. კი, რა თქმა უნდა, იქ ცხოვრობს, თუმცა აი ხამეს ათემდნენ, მაგრამ ეს არ იყო ყოველდღიურად გასაჩერებელი. სასახლე კიდე ქუთაისშია, არ თბილისში სასახლე თავისთავად, მაგრამ აი იქ არის როგორც ის არის ოთახები, სადაც ამ შემთხვევაში ღამეს ათევდნენ. იქვე არის საკმაოდ ასე ვთქვათ კარგი უკვე ჩანს, რა შეგიძლია ნახოთ კიდევაც ცალკე შესასვლელით მეფისათვის, ვთქვათ თუ ის აბაზანას მოინდომებდა, რა ის ოთახებია ცალკე განკუთვნილი. ეს არის ხელმარჯვნივ არსებული ვთქვათ მთელი სივრცე. ხელმარჯვნივ არის ერთის ოთახი, რომელსაც სადაც ამზადდებოდა საჭმელი, დიდი დარბაზია და ხელმარჯვნივ არის ერთის საგანგებოდ გამზადებული ესეთი ოთახი, სადაც უკვე იდიოდა, როცა სანადირობა დასრულდებოდა დიდი ლხინი და აი იქ არის შემონახული თქვა დიდი ბუხარი, რომელსაც მე გითხარით კიდევაც ასე. დაიცი ამის და მე გითხარ მდიახ. საერთოდ ხა იქიდან გამომდინარე ეკლესიის სასახლე ნანახი მაქვს. რას გულისხმობ, რომ რაც შემორჩა ხო არ გამოირჩეოდნენ ფუფუნების სიყვარულით ქართული მეფეები? მე-17 საუკუნეებში კი, აი იმ პერიოდში, რომელსაც ჩვენ ერთიან საქართველოს ვამბობთ, ერთიან საქართველოს მეფეების სასახლეებს თუ შევადარეთ იმ დროინდელ ევროპულ სასახლეებს, დიდი განსხვავება არ არის. ის რასაც ჩვენ საზროვნებაში არ დარჩენილი თქვათ ევროპული სასახლეები, ყველა არის პრინციპში გვიან-17 საუკუნეებში. ხოსე, ხო საფრანგეთს ლურია იგინდა თქვა. აი დიდი სასახლეები. რაც შეეხება მაინც აი მეათე, მე-11, მე-12 საუკუნეებში არც ევროპაში არ იყო დიდი სასახლეები მიღებული და ჩვენთან არსებული ასე ვთქვათ ეს მასშტაბები თითქმის დაცილებით უფრო დიდი იყო. არ ჩამოუვარდება ამ შემთხვევაში ევროპულ სასახლეებს. აი შემდგომ არის. შემდგომ უკვე რა თქმა უნდა ის რაცაც თქვენ ბძანებთ აბსოლუტურად გეთახლებთ. აი ეს ნობილი ფილმია, სადაც დეპარდე შოპსაც ფანტასტიკურად არის ნაჩვენები ტრაპეზის სამეფო. კი, ეს უკვე ევროპული ტრაპეზია. ხო, მაგრამ ევროპული ტრაპეზიც გამდიდრებული იყო აღმოსავლური პროდუქტებით, რაც კი შემდგომ პერიოდში როგორც კი ეს ამუშავდა. აბრეშუმის გზა, რა თქმა უნდა. ესეთი ნადიმი იყო ჩვენთან. ჩვენთან. ძიტრა ჩვენთან იყო ძალიან გაწერილია რიტუალურად, აი ხელმწიფის კარის გარდა კანონიკური იყო. როგორ არის თითით ნადიმი რომ თავდება, რომელ მოხელეს რამდენი მაშხალა უნდა გაყვეს ღამე რომ თავდება. ისიც კი გაწერილი. სპექტაკლი იყო, პერფორმანსი იყო. რა ზეცა უბრალოდ გაცემის წინა. ამაგაც ჩკონდიდელს უნდა გაყოლო და ორი მაშხალა, ვთქვათ, მეფეს, ვთქვათ, მეფე როგორ უნდა როდის უნდა დაეტოვებინა მეფეს. ნადიმის დაწება მაგალითად ხას მაგალითად აი იმერეთში 17 საუკუნეში ალექსანდრე იმერთა მეფის კარზე ჩავიდნენ რუსი ელჩები,
ნაწარმოები, რომლებმაც ძალიან კარგი აღწერილობა დაგვიტოვეს და კარგი იმ თვალსაზრისით დეტალებით არა, რა ეცვა მეფეს, ის ის კი აქვს ჩაწერილი. დაზვერვა იყო ის რუსულ დაზვერვა და ეს ინფორმაცია იქ უნდა ჩაეტანათ. მაგრამ ნუ საუკუნეების შემდეგ ხა ჩვენთვის შესანიშნავი წყაროა, ხო? და იქ ქართველები არ აღწერდნენ, უცხოელები აღწერდნენ, ქართველები არ აღწერდნენ. ძირითადად ისტორიული წყარო ჩვენი რა არის? მოგზაურები, რომლებიც აღწერენ რომლებიც აი ამ ყველაფერს ეს იმაშობიან. აი მაგალითად აი რუსი ეს ელჩები აღწერენ რას, როგორც კი დაიწყო სამეფო მეფე მიიწვია, ასე ვთქვათ, ელჩები ამ სუფრაზე, როგორ იხსნის გვირგვინს, იმ გვირგვინთ არ დაждდება სუფრასთან, იხსნის გვირგვინს და დებს სპეციალური, ასე ვთქვათ, შემოუტანეს სადგამი, რომელზეც ბალიში იყო და იმ ბალიშზე დაიდო და დაიხურა ჩაოლებული ქუდი და იმ ქუდით მერე როგორ მიდიან მეფესთან და სადღეგრძელოებს როგორ სვავენ მისა და რუსეთის მეფის არ. სადაშოს აი ხა თქვენ მინდა როგორც ისტორიკოსს გითხოთ, არის ესეთი წყაროები რომ სტალინთან მივიდნენ ტოლსტოი ორი ლევ არამედ და მიუტანეს ინფორმაცია იმაზე რომ პეტრე პირველი იყო ქართველი. ეს პეტრე პირველს რო წერდა ალექსანდრე ტოლსტოი. ალექსანდრე ტოლსტოი როცა წერდა პეტრე პირველს ის იყო მისული. ხო, ასე როცა მუშაობდა ამ პეტრე პირველზე სწორედ წყაროები მოიძია და მოიძია რომ პეტრე პირველის მამა იყო ქართველი. ორი ვერსია იყო არჩილ მეფე. არა, ერეკლე არის. Ну, ერეკლე არის. და ნუ ამ ვერსიაში დომინანტი. და ცნობილი ფაქტიც არის, როდესაც უნდა პეტრე სოლი მოეყვანა, შეთავაზეს ბაგრატიონის ქალი და ჩემს ბიძაშვილს ხوار მოეყვანა, რა თქმა უნდა, პეტრეზე სტალინს უთქვე რომ ერთი მეფე ყავთ. ამათ ესეთი კარგიო და ამას ნუ ვიზავთ რა მოკლედ. მე ესეთი წყარო ვიცი. ძალიან მეორე ვერსია კი მაგასთან დაკავშირებით, პეტრეს ქართველობასთან დაკავშირებით, ნარიშკინამ დედამისი ის ქორწილში რომელი ქორწილის შედეგად მოევლინა ცხოვრობაში პეტრე იმ ქორწილში თავი კაცი როგორც იტყვიან იყო სწორედ აი ერეკლე და ქართველი უფლისწული და აქედან გამომდინარე ბევრი ეჭვი არსებობდა თქვათ ახალგაზრდა ნარჩინას ხალხს ციტრარი არსებობს პეტრეს ძველი ფოტოე ნუ ფოტო რა ნახატები ამ შემთხვევაში და ეს ფოტოებად აქციეს ბუნებრივია და მოხდა მათი ასე თქვათ შეჯერება და ძალიან მართლა არის მსგავსება. თუმცა ახლა პირდაპირი წყარო სამწუხაროდ ესეთი ცალსახა რაღაცა წყარო. ნუ ახლა დნმ-ის ზონაზე არა გვაქვს ჩვენ, მაგრამ რა ვერსიები და ეს ვერსიები ძალიან ასე ვთქვათ გავრცელებული იყო თვითონ პეტრეს პერიოდშიც და სხვადასხვა ვერსიაც არსებობდა. არ მარტო ქართულ უფლისწულზე არის ხაქ საუბარი და შემდგომ პერიოდში აი თქვენ რასაც ძანეთ აბსოლუტად გეთანხმებით, სწორედ ტოლსტოი როცა მივიდა, მან დოკუმენტები აჩვენა, მაგრამ საინტერესო ის იყო, რომ დაბრუნდა ის სახში, მისი მეუღლის ჩანაწერი არსებობს და მისი ნათქვამი რომ ამ ქართველმა, ნუ იგულისხმება სტალინი, რატო იცის ასე კარგად რუსეთის ისტორიაო? ანუ დეტალების დონეზე ჩაყვა საუბარში კაც პეტრეზე რომანსერს და ამ ადამიანს, რომელსაც ნამუშევარი ჰქონდა, მასთან სრულად ჩემს თქვა ესეთი შეხვედრის დროს დაუჯდა სტალინს და მოუყვა ისე დეტალებზე, რომ სტალინს ქართული ტრადიციის ნადიმები პრინციპში ის დაუბრუნდეთ ხო თან ნადიმებს ჩვენს თემას ასე აი რომელ ქართულ კინოში გეგულება თქვენ მაქსიმალურად მიახლოებული იმ ნადიმებს გიორგი საკაძესში თვითონ ექსპერტი ისტორიულ თვალსაზრისით იყო ნიკო ბერძენიშვილი და მე არ ვლაპარაკობ ახლა გიორგი საკაძე დათებითი გმირი იყო რომ მე მამა ისუფთა აღდგენის თვალსაზრისით ხო შეიძლება ტრაგიკული გმირია ჩემთვის გიორგი საკაძე კი მაგრამ აი აღდგენის თვალსაზრისით თვითონ ისტორიული რეალობის თვალსაზრისით ჩაცმულობა იცით რა აი მე მინდა რომ მიაქციოთ ერთ რამ თვითონ აი ამ ფილმში მეფეს აცვია აბჯარი რომელი აბჯარი სპეციალურად იქნა ჩამოტანილი რუსეთის მუზეუმიდან ეს არის მე-17 საუკუნის აბჯარი და აი ეს ჩაცმულობები თვითონ დადიოდნენ და მაქსიმალურად იყო მიახლოებული იმ პერიოდის რეალობასთან მათ შორის აი ინვენტარი რაც არის ესეც რასაც ძალიან ბევრი რესურსი დაჭირდა ამის იმისათვის რომ ზუსტად აი გაიგივებული ყოფილიყო თუნდაც ის ჩაცმულობა ყველაფერი არის აღსგენილი აი მე
მეფის საცმლო შეხათაშორის დედოფალსაც ვი აქ კაბა რომელ კაბასაც ჩაუტარდა ექსპერტიზა საფრანგეთში ეხლა ეს გააკეთა ბატონმა გიორგი კალანდიამ მინდა მართლა მადლობა უთხრა მაგისთვის იმიტომ ძალიან ბევრს აკეთებს აი ამ სამუზეუმო ნივთების შენახვისათვის რაც კინოსა და ხელოვნებას ეხება ჩაუტარდა ექსპერტიზა და ამტკიცა რომ ის 18 საუკუნის კაბა იყო საქმე ის არის რომ მთელი რიგი ძალიან ბევრი სიძველე რევოლუციის შემდგომ დატოვეს, როცა თავადაზნაურობა წავიდა ემიგრაციაში. საბჭოთა ხელისუფლებამ ეს ყველაფერი ერთიან, ასე ვთქვათ, იმაში შეყარა, როგორც თქვიან, ერთ დიდ ოთახში იყო დაყრილი, მე ეს გადასეს იმდროიდელ კინოს საზოგადოებას და ეს ნივთები რეკვიზიტებად გამოიყარა და ეს ნამდვილად ის სამუზეუმოა. ნამდვილად ოქროთი ნაქსოვია ეს კაბა, რომელიც აცვია დედობა და მეფეს სპეციალურად აისორეთ ლუარსაბს, აცვია მუზარადი, აცვია აბჯარი, რომელიც არის ჩამოტანილი. ხო, ჭიაურელს არ გაუჭირდებოდა მეგობარი იყო. ჩამოიტანა მოსკოვში, მოსკოვიდან მაშინ მოსკოვის მაშინ ნახებოდა მუზეუმში და იქიდანაა ჩამოტანილი. საერთოდ ეს კოსტიუმები, რომელიც იყო ამ დროინდელ ფილმებში, არის ძალიან ხარისხიანი, რომელიც აბსოლუტურად რეალობაში გაგდებს. იმ დროის რეალობაში გაგდებს. ძალიან ბევრს მუშაობდნენ და თვითონ ხა ერთ-ერთი ყველაზე დიდი ისტორიკოსი ნიკო ბერძენიშვილი იყო ამის ექსპერტი და აი ნადიმის დონ, აი ნადიმიც, აი ეს ყველაფერი მაქსიმალურად იყო, ასე ვთქვათ, დაუბრუნდეს სუფრის ტრადიციებს, ერთი ორი სიტყვა ვთქვა რა. მე ის ბავა რომელიც პრინციპში ცოტა უკვე დასავლეთი იყო შემოსული არაკიცზე გადავიდა ჩვენი თაობა გრევის პროცესს შევესწარით მაგრამ მქონდა ბედნიერება იმ თაობის სუფრებს შევსრებოდი და მართლა უნიკალურია ქართულის ბუნებას საერთოდ დევს თეატრალიზირება რაღაცა ჩვეულებრივი ქმედებების და სწორედ რაზეც გვემძანებდით რომ კანონიკა იყო სუფრაზე თითეული დეტალიც კი ეს რაღაცა დადგმულ სპექტაკლივით იყო ხოლმე სუფრა სამეფო დონეზე ესე იყო ნამდვილად და ეს მე რაღაცა საბჭო კავშირის სუფრებზე შენარჩუნა იგივე ჩირგო ხო თემურ ჩირგაძე ნანახი მაქვს ეს ვიდეოები და მართლა ნუ დღესასწაული იყო სუფრაზე ყოფნა არავინ არ თვლებოდა თრობის მიზეზი არისო და ძალიან მინდა რომ ჩვენი შვილები აი დაუბრუნდნენ ღვინოს ამ სასმელებიდან იმიტომ რომ თვითონ ღვინის თრობაშიც არის ღვინის ისე ვერცვლები როგორც არყი და ვისკი და ამიტომ ქართულ სუფრას ეს ფანტასტიკური ღვინოც მოყვებოდა ხო ღვინოსთან დაკავშირებით სხვადასხვა სეზონში სხვადასხვა ღვინოს და ეს არ არის რომ თქვა მე ანუ ყველაფერს თავისი წესი ქონდა იმ ძველ პერიოდში მათ იციან და ქართულმა კაცმა იცის თქვა აი ქართული ღვინო რამდენად არის ეს წესები დღევანდელ ცხოვრებაში რამდენად არის დღევანდელ ცხოვრებაში სამონაწილები ყველაფერი გამართა რამდენად აქცევენ ეგეთ დეტალებს ყურადღებას ეგ არის საინტერესო აქცევენ და დაკარგულია ეს ტრადიცია და ეს ისტორია აი მაგალითად ვახუშტი ბატონიშვილსა ძალიან კარგად აღწერილი ყველა ამ კუთხე ის ღვინო და პირდაპირ უწერია თქო, კაი კახური ღვინოს რა თვისებები აქვს? როდის უნდა მიიღო კახური ღვინო? კახური ღვინოში რა, აი თქო, ატენური ღვინოს, თქო, გორის ზონაში მოწყვლილ ღვინოს რა თვისებები აქვს? დასავლური ღვინო, ცოტა ოთხელიაო და კარგი ასე თქო, საქეიფო. ანუ ეს ყველაფერი იმ დროს იცოდნენ და ნამდვილად ცითრალი იმ აი აბსოლუტურად გეთახებით რიტუალია ეს ერთად პურობა ეს არის რიტუალო და ახენა გამომდინე ამ რიტუალს დავისი წესები ქონდა იმ დროს იმ ძველ შუა საუკუნეების მანძილზე ესე არისო თქვათ რომ აიღო დალიო და ესე არის რაღაცა გაწერილი წესები რასაც ეს არის სწორედ აქეთკენ დაბრუნება იქნება მე მგონი საქართველოს არ აქვს უფლება იმ კულტურიდან გამომდინარე რომელიც 1000 წლების მანძილზე მოყვებოდა ქართული ღვინის სიძველიდან გამომდინარე რომ სხვანაირად მოიქცა. აი ღეობას შარდენი ახსენეთ და იმ ჩანაწერში არის ერთი ძალიან საინტერესო ფრაზა. ჩვენო ამ ხელა სუფრაზე 5 ევროპელი ვიყავით უფრო მეც ხმაურობდითო ვიდრე მთელი ამდენი დარბაზი რა. შეადარე დღევანდელი ჩვენი ამ ხელა თავყრობა სადაც ცოტა ხმაური არის ხოლმე. ბატონო ჯაბა დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. ასეთი საინტერესო საუბრისთვის ჩვენ ერთში რეკლამა დროთ თუმცა სანამ რეკლამაზე გავალთ მე ვიტყვი რომ ჩვენს გარეგნული ლირიული გადახვევა მაქვს ჩვენს გარეგნებაზე სრულა სოლარი მერგოლაინი და ასევე ძალიან დიდი მადლობა მინდა ვუთხრა არტფლორ დიზაინს რომელმაც ჩვენი სტუდია აი ამ ძალიან ლამაზი ბზის ხით კიდევ ერთ კიდევ უფრო გაალამაზა რეკლამის დროა რეკლამის შემდეგ შემოგვიერთდებიან ახალგაზრდა დიზაინერები დაგველოდეთ